სიტყვა ეძლევა შინაგან საქმეთა სამინისტროს. ნიშნავს. 19 წლის წინ ჯერ კიდევ მაშინ მცირე ადგილს ვიკავებდით. 2007 წლის პირველ. პოლიციის პოლკოვნიკი ლევან ჩოლოგაური. სონია. აღვნიშნავთ 19 წლის იუბილეს. მინდა წარმატებები გისურვოთ თქვენ საქმიანობაში. ძალიან მნიშვნელოვანია ამ სააგენტოს ყოველდღიური განვითარება ამდენი წლის განმავლობაში. ფაქტიურად ყოველდღიურად ხდებოდა როგორც შინაარსობრივი, ისე ინსტიტუციური და ტექნიკური განვითარება ამ სააგენტოს და ეს თითოეული თქვენთაგანის და თქვენი თანამშრომლების დამსახურებაა. თითოეული თქვენთანი ძალიან ძვირფასია შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის. დღეს მომსახურების სააგენტოს 19 წელი შეუსრულდა. მომსახურების სააგენტო წლების განმავლობაში ვითარდებოდა, გააგრძელებს განვითარებას და ორიენტირებული იყო და არის და იქნება ყოველთვის მოქალაქეების მაქსიმალურ კომფორტზე და სერვისების მიწოდებაზე. მადლობა მინდა გადაუხადო მომსახურების სააგენტოს თითოეულ თანამშრომელს და წარმატება უსურვო სამომავლო საქმიანობაში. მომსახურების სააგენტოს ყველა თანამშრომელს ვულოცავ 19 წლის იუბილეს. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით გადმომეცა მადლობის სიგელი. ეს ჩემთვის დიდი მოტივაციაა, რათა მომავალში გავაგრძელო ეფექტურად მუშაობა.